ბათუმში სამარშრუტო მიკროტროავტობუსების ხაზებზე მძღოლების ლოტოტრონის წესით დანიშვნის პროცესი დღეს მძღოლების პროტესტის გამო ჩაიშალა. მძღოლების ნაწილმა ამ პროცესში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. მათი თქმით, იმ შემთხვევაში თუ მერია დათმობაზე არ წავა, ხვალიდან გაიფიცებიან და ქალაქში სატრანსპორტო ბლოკადას მოაწყობენ. ბათუმის მერის მოადრილის განაცხადებით, თუ მძღოლები პროცესს ჩაშლიან და სამარშრუტო ხაზებზე არ გავლენ, მერია მიკროტროავტობუსების ნაცვლად ავტობუსებს შემოიყვანს, რის შემდეგაც მძღოლები უმუშევრები დარჩებიან. მერის მიერ გამოცხადებულ ტენდერში მონაწილეობა 750 მიკროავტობუსი და მძღოლი იღებდა, რომელთაგან მერიამ 440 შეარჩია. მიკროავტობუსების გამართულობა სხვადასხვა კრიტერიუმით ფასდებოდა და ბარიერად 19 ფულა იყო გამოცხადებული. რო მუშაობ აკადა პური იმას ახსნა 4500 ფული და შენ ულიში და 30000 შენი ხელი ფასი. მაგრამ ჩვენ აქეთ 4500 ფული ხოლმე ჩვენ აკადა. მაგიტო ხოთქოსთო 19 ფულას ვის დააგროვებს, ფულებიანი მანქანა მიჩ იქნება ყველა გავა და და დასაქმდება. გავიარე და ნახე სიაში რომ მე აღარ ვარ. რით ხსნიან, რას ხსნიან, მე ვერ ხდები. პარო მუშევარი შევიძინე მანქანა და არ მაქვს ხაზი. და მოვიღებ როდოდრომში ნომერს, რომელ ნომერსაც მომცემენ, მე მუშაობ ნებისმიერ ნომერზე. მე ნომერს არ ვარჩევ, ჩემთვის ნებისმიერ ნომერი დამაგვაგებელი იქნება რომ ვიმუშაო. ჩვენ გვექნება უფლება რომ გამოაცხადოთ, აი მოვითხოვოთ თავრობისგან საგანგებო მდგომარეობაში, საკითხის ოპერატიულად გადაწყვეტილების მიზნით შევიძინოთ, ან ხელშეკრულებით ავიყვანოთ მიკროავტობუსები ხო თვითმართველობის შეფესის საკუთრებაში და არა ინდივიდუალურად, რადგანაც 750 მიკროავტობუსი 750 მესაკუთრეა და ყველას თავისი პრობლემები და თავისი პრინციპები აქვს.